პირველ რიგში ყველა ქრისტიანს გილოცავთ გიორგობის დღესასწაულს, წარმატებას და წისვლას გისურვებთ. ქვეყნის წისვლა კი ეკონომიკისა და ქართული წარმოების განვითარებაზეა დამოკიდებული. დღეს სწორედ იმაზე ვილაპარაკებთ, როგორ ვითარდება ქართული წარმოება და რამდენად უწყობს მას ხელს სახელმწიფო პროგრამა აწარმოე საქართველოში. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების, ასევე სოფლის მეურნეობის სამინისტროებმა ახალი სამთავრობო პროგრამა აწარმოეს საქართველოში დაიწყეს განხორციელება. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ჩაეყარა საფუძველი 2014 წლის ივნისიდან. პროგრამა მეწარმეთა დახმარების სამ კომპონენტს მოიცავს: ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობა, უძრავი ქონებით უზრუნველყოფა და საკონსულტაციო მომსახურება. ჩვენთა სტუდიაში არიან ეკონომიკის სამინისტროს მეწარმეობის განვითარების დეპარტამენტის უფროსი ოთარ არანთია, შპს გრინპაკის დირექტორი კახა ჩიქოვანი, შპს მეგაპლასტის დირექტორი ზამ ჭედლიშვილი, გურიდან ჩაგვერთვება ახალბატონი ლია მუხაშავრია, კოოპერატივ გურიის თხილის დამფუძნებელი და ბუნებრივია, როგორც ტრადიცია ყოველ ოთხშაბათ შევა ჩემთან ერთად ლევა ქისტაური წაუძღვება ჩვენი ეკონომიკური ექსპერტი ამ პროექტს დღევანდელ გადაცემას. ლევა, პირველ რიგში რა თქმა უნდა გილოცავთ ყველას გიორგობას და ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ მობრძანდით ჩვენთან სტუდიაში და ალბათ დღევანდელი ჩვენი განხილვის თემა იქნება პირდაპირ პროექტები აწარმოეს საქართველოში, რამდენად არის ეს ხელმისაწვდომი ყველასთვის და რამდენად იციან ადამიანებმა ამის შესახებ. და საერთოდ რა უნდა იცოდნენ? ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტია, მაგრამ ალბათ ბევრს არ აქვს სრული ინფორმაცია. ხელოვნებაში მაგ საზოგადოებას და კონკრეტულად პოტენციურად დაინტერესებული პირები და ალბათ საინტერესო იქნება სააგენტოს წარმომადგენლის მხრიდან კონკრეტულად რას გულისხმობს ეს პროგრამა, რა მიმართულებებია, რა პროცედურებია, თუ რა გზა არსებობს, რომ მომართვის დაინტერესებული ხარისხიდან და შესაბამისად რა კრიტერიუმები არსებობს. აი, ძალიან მოკლედ რომ მივაწოდოთ სამეურნეო მომსავლობით, მივისალმებით ტელემაყურებელს, რაც შეეხება აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რომ აღნიშნული პროგრამა 2014 წლის ივნისიდან ხორციელდება საკმაოდ აქტიურად და მას ახორციელებს ორი უწყება. ეს არის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო და სოფლის მეურნეობის სამინისტრო. მოიცავს ორ ძირითად მიმართულებას სექტორების მიხედვით, თუ განვიხილავთ. პირველი ეს არის სამრეწველო მიმართულება და მეორე ეს არის სასოფლო სამეურნეო მიმართულება და ძირითადი ამოცანა არის კერძო სექტორის და მათ შორის ძირითადად და საშუალო ბიზნესების კონკურენტუნარიანობის ამაღლება, ისე რომ ვთქვათ. გულისხმობს სამი ტიპის მხარდაჭერას. პირველი ეს არის ფინანსებზე წვდომა, რომელიც მეწარმე სუბიექტებისთვის ქართულ რეალობაში ძალიან აქტუალური არის. მეორე ეს არის შესაბამის ინფრასტრუქტურაზე ხელმისაწვდომობა და მესამე ეს არის ტექნიკური მხარდაჭერა. ძალიან მოკლედ მოგახსენებთ თითოეული მათგანის შესახებ. რაც შეეხება ფინანსურ მხარდაჭერას, ამ შემთხვევაში ჩვენ თანამშრომლობთ კომერციულ ბანკებთან და მეწარმე სუბიექტებს, რომლებიც კომერციული ბანკიდან მიიღებენ ფულად რესურსს საკუთარი ბიზნესის განვითარებისთვის, ანა ნულიდან წამოწყებისთვის, ეგრეთ წოდებული სტარტაპების შემთხვევაში, პირველი 2 წლის განმავლობაში, ანუ იმ პერიოდის განმავლობაში, როდესაც ბიზნესს ყველაზე მეტად სჭირდება რისკების გაზიარება და სახელმწიფო მხრიდან მხარდაჭერა, მეწარმეობის განვითარების სააგენტო ახდენს საპროცენტო განაკვეთის, წლიური საპროცენტო განაკვეთის თანადაფინანსებას. ძალიან მოკლედ რომ ვთქვათ, ჩვენი პროგრამის მეშვეობით მეწარმეები სააქვთ შესაძლებლობა ისარგებლონ წლიური 0-დან მაქსიმუმ 3%-ამდე განაკვეთის მქონე კომერციული რესურსით, ფულადი რესურსით, მაგრამ ეს არ არის ყველაფერი. გარდა წლიური 3%-ო განაკვეთის თანადაფინანსებისა, ჩვენ ასევე მეწარმე სუბიექტებს ვეხმარებით უზრუნველყოფის კომპონენტს, ანუ გირაოში თანამონაწილეობა, რომელიც განისაზღვრება სესხის თანხის 50%-ის ოდენობით. ეს არის ფინანსური ნაწილი. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ კომპონენტს, ამ შემთხვევაში ყველა დაინტერესებული მეწარმე, რომელსაც ბიზნესის განვითარებისთვის სჭირდება შესაბამის მიწა ან შენობა ნაგებობა, რომელიც სახელმწიფო ბალანსზე არის და მის კრიტერიუმებს აკმაყოფილებს, მას შეუძლია მიმართოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს და სიმბოლურ ფასად მას გადაეცემა აღნიშნული მიწა. ეს ბატონი კახა შემთხვევაშიც ასე მოხდა? ბატონი კახა შემთხვევაში ორივე კომპონენტის სინთეზირება მოხდა, ანუ ფინანსურისაც და ქონების კომპონენტისაც და სიმბოლურ ფასად გადაეცემა ქონება, მაგრამ რადგან ეს არის სახელმწიფო ქონება და არა რომელიმე კერძო პირის, ამიტომ ამ ქონებას ახლავს საინვესტიციო ორწლიანი ვალდებულება. თუმცა ძალიან მაინტერესებს კითხვის ის ნაწილი, სადაც ლევანმა იკითხა, ყველა შეუძლია თუ არა მოგმართოთ თქვენ. გასაგებია, რომ ადამიანი შეიძლება იყოს თქვა მეწარმე და მას ჭირდებოდეს თანხა, მეტი თანხა იმისთვის, რომ თქვა რაღაც ახალი საწარმოო გახსნას. შეიძლება თუ არა სრულიად სტარტაპს, რასაც ჩემთვის ახლა სრულიად სტარტაპს ვეძახი ესეთ სიტუაციას, როცა ადამიანს აქვს მხოლოდ იდეა
და საერთოდ არ აქვს ფული. Азе შემთხვევაში აზრი აქვს თუ არა, რომ ან მოგმართოთ თქვენ. Მოგახსენებთ დღის მდგომარეობით, ესე რომ თქვა, ჩვენთან ჩვენი პორტფელში არის 212 კომპანია, რომელსაც ამ ორი წლის განმავლობაში სახელმწიფოს მხრიდან მხარი დაეჭირა. Ამ 212-დან ნაწილი არის, რომელიც სარგებლობს მხოლოდ ინფრასტრუქტურული კომპონენტით, ანუ რომელსაც მხოლოდ გადაეცა სახელმწიფო ბალანსზე არსებული ქონება და დაახლოებით 155 არის ისეთი საწარმო, რომელიც სარგებლობს ფინანსური კომპონენტით. ამ 155-დან ზუსტად 57 არის ისეთი, რომელსაც შეიძლება ეწოდოს სტარტაპი, რომელიც ნულიდან დაიწყო საქმიანობა, რომელსაც ჰქონდა იდეა და შესაბამისად მიმართა კომერციულ ბანკს და მოახდინა ისეთი ტიპის საწარმოო პროცესის გამართვა, რომლის საბოლოო პროდუქტიც, მოდი ესე ვთქვა, ჩვენს პრიორიტეტთა ნუსხაში არის. შეიძლება მიმართოს კომერციულ ბანკს და კომერციულმა ბანკმა უარი უთხრას, ვთქვა, სესხის გაცემას. Ну, რაღაცა უნდა კომერციული ბანკი ჩვენ შევქმნით მაქსიმალურად ბაზრის პრინციპებს მორგებული მექანიზმი, სადაც სახელმწიფოს მხრიდან ამ პროცესებში ჩარევა მინიმუმამდე არის დაყვანილი, ამ პროგრამის ფარგლებში ერთის ხმ მეწარმე მიმართავს კომერციულ ბანკს და გადის სტანდარტულ პროცედურებს და ხოლოდ შემდეგ, ამის შემდეგ, ანუ ბანკის მხრიდან სესხის დამტკიცების შემდეგ ერთვება სახელმწიფო და ეხმარება საბოლოო მომხმარებელს აი ამ საპროცენტო განაკვეთის თანადაფინანსების სახით პირველი ორი წლის განმავლობაში. 212 შემთხვევიდან, რომელიც თქვენ ახსენეთ, არსებობს თუ არა მონიტორინგი უკვე 2017 წელს? ელი ახლოვდება გარკვეული სურათი თუ გამოიხატა როგორია დღეს მათი თქვა. რა თქმა უნდა, ჩვენ ახ მონიტორინგს ვახორციელებთ ინტენსიურად, რეგულარულად, ფაქტობრივად 2 წელი გავიდა და პირველი ბენეფიციარები ჩვენ უკვე ყავს, რომლებმაც სრულად იქიდან გამომდინარე ჩვენ პირველი 2 წლის განმავლობაში უცხოდეთ ხარდაჭერას მეწარმეებს, ანუ პირველი ბენეფიციარები, რომლებმაც უკვე შეასრულეს მაცენაკის რივალდებულებები. დღის მდგომარეობით მონიტორინგი არასაჩვენა არის ის, რომ რეალურად პროექტი საკმაოდ წარმატებით ხორციელდება. რასაც მოწვევს ნუ სტატისტიკური მონაცემები, რომლებიც დღის მდგომარეობით გვაქვს, კონკრეტულად ის, რომ პროგრამის ფარგლებში სუბსიდირებული თითოეული ლარი ქმნის დაახლოებით 10 ლარის ინვესტიციას და თითოეული ლარი, რომელიც პროგრამის ფარგლებში სახელმწიფო ბიუჯეტიდან გავიდა, ახდენს დაახლოებით 8 ლარის კომერციული სესხის ბანკებიდან გაცემის სტიმულირებას, რაც ნუ ძალიან კარგი მაჩვენებელია. ეს 212 კომპანია რავალდებულებაც მათ აქვს საკუთარ თავზე აღებული. ამის მიხედვით შემდეგი 2 წლის განმავლობაში 10000-ზე მეტ ახალ სამუშაო ადგილს ქმნია. რეალურად დღის მდგომარეობით მონიტორინგიდან, როგორც ვთქვი, მონიტორინგი რეგულარულად ხორციელდება, თუმცა მონიტორინგი და მისი შედეგები გაცილებით უფრო საინტერესო იქნება მცირე პერიოდის შემდეგ, რადგან პირველი 2 წელი სრულყოფილი საწარმოო პროცესის გამართვისთვის საკმარისი არ არის და ნუ შედეგები შემდეგი პერიოდის განმავლობაში უფრო თვალსაჩინო იქნება. რა ვიცი, მე მგონი გადავიდეთ. თუ შენ გაქვს რა შეკითხვა? ის მაინც რომ ნათელი იყოს, აი თქვენ რომ მოგმართოთ, რითი უნდა მოგმართოთ პოტენციურმა დაინტერესებულმა პირმა ან პოტენციურმა მეწარმემ, რომ ბიზნეს გეგმა ან ამ ნაწილში თუ ეხმარებით, ეხლა იცით რომ რეალობა როგორია, იდეები შეიძლება ბევს აქვს, ჯანსაღი თუ არა ჯანსაღი, მაგრამ როგორც წესი განცხადება იმისა, რომ ფული რომ მქონდეს, რაღაცა წარმატებული საქმე ექნება, ხო? კი ბატონო, შესაბამისად რითი უნდა მოვიდეს ის თქვენთანა, თქვენგან ხარდაჭერა გარდა ამ კომპონენტებისა, მათ შორის მენეჯერული თვალსაზრისითაც თუ არის ან ბიზნეს გეგმის დახვეწის ან სრულყოფის და ასე შემდეგ. პირველ რიგში მეწარმე სუბიექტი ჩვენთან მოდის და გადის, ან ტექნიკურად და ეს რო ახსნათ, ან როგორ ხორციელდება რეალურად ეს ყველაფერი, ჩვენ პორტფელის მენეჯერებთან გადის დეტალურ კონსულტაციას, სადაც ახდენს საკუთარი იდეის შეფასებას და იმის დადგენას, თუ რამდენად შეესაბამება ეს იდეა იმ კრიტერიუმებს, რომელიც პროგრამის მიხედვით ჩვენ გვაქვს განსაზღვრული საქართველოს მთავრობის დადგენილებით. შემდეგ უკვე ხდება, რა თქმა უნდა, ჩვენი მხარდაჭერა იმ შემთხვევაში, თუ ეს საჭიროება მოითხოვს ბიზნეს გეგმის შემუშავებაში და დახვეწაში, მოდი ესე ვთქვათ. მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა რა ასრო, ჩვენ შევქმნით მაქსიმალურად მოქნილი მექანიზმი იმისთვის, რომ ნებისმიერ დაინტერესებულ პირში წაწმდომოდა მინიმალურ ბარიერებს ამ პროგრამის სარგებლობის პროცესში. მაგრამ რისკი ხო იზრდება ასეთ შემთხვევაში, ვთქვათ? ანუ რა თქმა უნდა, რისკები არის და ყველა ბიზნესი დაკავშირებული არის რაღაც თვალსაზრისით რისკებთან. კი ბატონო, და ამიტომ ჩვენ ყავს ჩართული ამ შემთხვევაში კომერციული ბანკები, რომლებიც თავიანთ კომპეტენციიდან გამომდინარე ახდენენ აი
ამ რისკების შეფასება ზუსტად. ანუ პირველად იქ კონსულტაციების გავლა ხდება ჩვენთან მეწარმეობის განვითარების სააგენტოში ან სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოში თუ ბიზნესი სოფლის მეურნეობის მიმართულებით ხორციელდება და შემდეგ უკვე მეწარმე სუბიექტთან პოტენციური ბენეფიციარი მოდი ესე ვთქვათ მიმართავს იმ 12 ბანკთაგან ერთ-ერთს ან სალიზინგო კომპანიათაგან ერთ-ერთს გაიჩნია რომელი პროდუქტით უფრო არის დაინტერესებული და ახდენს და გადის როგორც თქვი უკვე სესხის დამტკიცების სტანდარტულ პროცედურებს. მე აუცილებლად მინდა კითხოთ უცბად და მე გადავდივართ უკვე ბენეფიციარებზე. თქვენ ახსენეთ სოფლის მეურნეობის სამინისტრო ანუ უწყება როლთანაც თანამშრომლობთ. გიფიქრიათ თუ არა რომ ასევე არის თქვათ ჩასართავი განათლების სამინისტროც, რადგან ძალიან ხშირ შემთხვევაში სპეციალისტების პრობლემა დგება ხოლმე ადამიანებისთვის, ვინც ბიზნესს იწყებს. ძალიან ხშირად ყოფილა ასეთი შემთხვევა ჩვენთან გადაცემაში, როდესაც ერთ-ერთ მთავარ პრობლემად სახელდება სწორედ დარგის სპეციალისტი. კვალიფიკაცია თქვათ ადამიანების, რომელიც უნდა დაკავდეს კონკრეტულ თქვათ ბიზნესში და ფიქრობთ თუ არა რომ თქვათ ამ შემთხვევაში არის სამუშაო განათლების სამინისტროსთანაც, რადგან აღზარდეს ზუსტად ის კადრები, რომელზეც მოთხოვნაა ბაზარზე. ჩვენ მოდი ესე ვთქვათ გარდა იმისა, რომ პროგრამის უახორციელებს საკმაოდ მჭიდრო კომუნიკაცია გვაქვს კერძო სექტორის წარმომადგენლებთან, არამარტო ბენეფიციარებთან და ზუსტად ერთ-ერთი მთავარი და მნიშვნელოვანი გამოწვევა დღის მდგომარეობით ის წინაშე დგანან, გარდა იმისა, რაც ჩამოთვალე, არის ზუსტად კვალიფიციური მუშახელი და ამან გამოკვეთა ამ პროგრამის მეშვეობით გამოიკვეთა ეგრეთ წოდებული რაღაც ეს სტრუქტურული უმშევრობის პრობლემა, რომლის დროსაც რაღაც სამუშაო ადგილები არის, მაგრამ შეიძლება კვალიფიციურ კადრებთან მიმართებაში რაღაც კონკრეტულ ეკონომიკურ სექტორებში, რომლებიც მაღალ ტექნოლოგიურებთან არის დაკავშირებული, მოიძებნებოდეს. დღის მდგომარეობით მინდა გითხრათ, რომ შეიძლება ოფიციალურად რაღაც დოკუმენტი არ არსებობს ამ თანამშრომლობისა, თუმცა ძალიან მჭიდრო და აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენ არამარტო განათლების სამინისტროსთან, არამედ ჯანდაცვის და შრომისა და ჯანდაცვის სამინისტროსთან, ზუსტად ვახდენთ ჩვენი ბენეფიციარი კომპანიების ამ შემთხვევაში დაკავშირებას მათთან, იმ შემთხვევაში თუ მათ მოდი ესე ვთქვათ პორტფოლში მოიძებნება შესაბამისი კვალიფიკაციის და უნარების მქონე კადრი, რომელიც შეიძლება დასახდეს ჩვენ ბენეფიციარ კომპანიაში. დიდი მადლობა, გადავდივართ ბატონ კახასთან, თუმცა სანამ თქვენთან გადმოვთ ბატონ კახა, მე მინდა პატარა ვიდეო შემთხვევაზე ახლა მაყურებელს, რომელიც თქვენ საწარმოში გადავიღეთ. საწარმო ორიენტირებული არის ქაღალდის პროდუქციისგან შესაფუთი მასალის წარმოებაზე, ასევე ერთჯერადი მოხმარების საგნების წარმოებაზე, ისეთები როგორიც არის ჭიქები, თეფშები, სხვადასხვა კონტეინერები საკვები პროდუქტებისთვის და ასე შემდეგ. ჩვენ შეიძლება ითქვას, რომ სტარტაპ კომპანია ვიყავით და ელემენტარულად ამ პროგრამის გარეშე და სახელმწიფოს მხრიდან ამ დახმარების გარეშე ვერ შევძლებდით ამ საწარმოს აშენებას. გარკვეული საინვესტიციო ვალდებულებების საფასურად, ასე ვთქვათ, სახელმწიფომ გადმოგცა მიწა სიმბოლურ 1 ლარად, სადაც მოხდა ამ საწარმოს აშენება. და დღეის მდგომარეობით უკვე 5 მილიონამდე არის ჩადებული ამ საწარმოში. პროცესი არ არის რთული. პროცესი არის მარტივი. დახმარება მეწარმეობის განვითარების სააგენტოს მხრიდან იმდენად დიდი არის, რომ თითქმის ყოველ ფეხის ნაბიჯზე ესენი ხელს გიწყობენ, რომ მიაღწიო იმ მიზანს, რაც დასახული გაქვს. ბატონ კახა, მე ამ ინტერვიუდან შემიძლია დავასკვნა, რომ თქვენ ძალიან კმაყოფილი ხართ ამ კონკრეტული პროექტით აწარმოო საქართველოში. თუმცა კიდევ რა დახმარება უნდა გაუწიოს სახელმწიფომ მეწარმეს, რომელიც თქვათ იწყებს თავის ბიზნესეს, ექსპორტის თქვათ ექსპორტის, უბრალოდ იმპორტის ჩანაცვლება ექსპორტით და მეტი ხელშეწყობა ექსპორტს. აი კიდევ რა შეიძლება, ბაზრების მოპოვება, თქვათ ეს თქვენი პრეროგატივა მხოლოდ თუ შეიძლება თქვათ აიმაში კიდე რაღაცა დახმარება იყოს გაწევა? პირველ რიგში მე მინდა ვისარგებლო შემთხვევა და მიულოცოთ საქართველოს დღევანდელი დღე. რაც შეეხება ბიზნესის განვითარებას, თუ რა შეიძლება კიდე სახელმწიფომ გააკეთოს. ჩვენ ეს და გამიჭირდება ამის თქვა, რადგანაც იმდენად ჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს ამ წუთას მეწარმეობის განვითარების სააგენტოსთან და აღნიშნა კიდევაც სიუჟეტში, რომ ისინი არამარტო ამ პროცესში გეხმარებიან, თქვა დღეის მდგომარეობით, რომ საწარმო გამართულ და გაიყვანო იმ
მიიყვანო იმ წერტილამდე, სადაც გინდა რომ მიიყვანო, არამედ შემდგომას გეხმარებიან. იგივე ბაზრის მოძიებაში. იგივე ვთქვათ, ახლა დაანონსებული აქვთ ღონისძიება, რომელიც მიზნად ისახავს ვთქვათ ბენეფიციარების შეკრებას და ერთმანეთში კომუნიკაციის ჩამოყალიბებას. კი. ასევე ბაზრის მოძიების კუთხითაც ძალიან დიდ სამუშაოს აწარმოებენ. არის შექმნილი პლატფორმა და ხდება როგორც ჩვენი პროდუქციის ვთქვათ საექსპორტოდ გამზადება და ვთქვათ გაცნობა დანარჩენი სამყაროსთვის, ასევე ჩვენთვის პოტენციური კლიენტების მოძიება შეგვიძლია ჩვენ თვითონ რა. თქვენ ხედავთ რაიმე ხარვეს, რაც ამ პროგრამას აქვს და ვთქვათ მისცემთ რეკომენდაციას, რომ აი შეიძლება და ვთქვათ სხვანაირად გაკეთებულიყო. ამ ეტაპზე შეიძლება ითქვას, რომ არანაირი ამ წუთას მართლაც არანაირი ხარვეზი ჩვენი მხრიდან, ყოველ შემთხვევაში ჩემი კომპანიის მხრიდან დანახული არ არის. პირიქით აღინიშნოთ, ეხაც აღვნიშნავ, რომ არა ეს პროგრამა და ამ ხედა დახმარება მათი მხრიდან ნამდვილად ვერ შეიქმნებოდა ეს საწარმო. საწარმო რომელიც გქონდათ იმის მიხედვით მივიდივართ. კი, იმის მიხედვით მივიდივართ. ეს ხო შეიმუშავეთ თუ დაგეხმარათ კომპანიას? ბიზნეს გეგმა ამ შემთხვევაში ჩვენ შევიმუშავეთ, კი, აბსოლუტურად ჩვენ. ბანკთან ურთიერთობა აბსოლუტურად ჩვენი იყო, როგორც ფორმა უთარმა აღნიშნა. სანამ ბატონო ილია ჩაგვერთვება, ლევან, მე აუცილებლად მინდა კითხო. აი ამ შემთხვევაში ვთქვათ, როგორ შეიძლება გაუწიოს კონკურენცია ქართულმა პროდუქციამ იგივე იმპორტირებულ ვთქვათ უცხოურ იგივე ტიპის პროდუქციას, იმიტომ რომ იქ არის წარმოება გაცილებით უფრო დიდი, შესაბამისად ფასიც გაცილებით დაბალი შეიძლება იყოს და აი რა შანსები აქვს ვთქვათ ქართულ ნაწარმს ასეთ შემთხვევაში. ეს კონკრეტული ნაწარმის და პროდუქციის მიხედვით არის ალბათ შესასწავლი და დასაფიქრებელი, მაგრამ თუ ჩვენ იქით მივდივართ ისევ სახელმწიფოს თვალსაზრისით, ხო, მე ფიქრობ, სახელმწიფო გააჭარბების გარეშე. ხა ეს შეიძლება ვიღაცას მოწონდეს, ვიღაცას არა, ვიღაცის ეკონომიკურ ხელმძღვანელობაში ჯდებდეს, ვიღაცის არა, ხელმძღვანელობაში მოქმედ არჯერე მემარცხენე და ასე შემდეგ, მაგრამ ფაქტია აი ამ მაგალითზე, რომ სახელმწიფომ შეიძლება ითქვას ფანტასტიკური შედეგი დადო, ასე ვთქვათ, აი კონკრეტული საწარმოს თვალსაზრისით. ხა დანარჩენი რა შეიძლება სახელმწიფომ გააკეთოს? ყველაზე მთავარი რომ სხვა მეტი არ შეუშალოს ხელი ზოგადად ფუნქციონირებაში. დაეხმაროს რაღაც გამოფენების შემონაწილეობაში, ვთქვათ, რაღაც აი ესეთი სახის დახმარება, თორე ძალიან ბევრსაც ალბათ სახელმწიფოს ნუ მოთხოვთ, დანარჩენი აგერ არიან თვითონ მეწარმეები, ბიზნესმენები და მათ სახელმწიფოზე უფრო კარგად იციან. შემდეგ ეტაპზე უკვე სად, როგორ, რანაირად იმუშავონ. ახლა რაც შეეხება, რა თქმა უნდა, მასიური წარმოება და ის აიაფებს თვითღირებულებას ერთეულ პროდუქციაზე, ნუ ეს უკვე ტექნოლოგიური უშუალოდ თქვენი სამუშაოა ჩემის აზრით რა. და შეიძლება ვთქვათ, თუ შეიძლება დავამატებ, რომ ვთქვათ, შემდგომ ეტაპებზე მე არ ვიცი ხა ეს როგორ ჯდება ვთქვათ, ეს ვთქვათ ეკონომიკურ კანონებში, მაგრამ ალბათ უკეთესი იქნებოდა, რომ მომავალში, რადგან პროგრამა უკვე 2 წელია ფუნქციონირებს და რაღაცა ესეთი იდენტიფიცირება მოხდა დარგების, რომელში და ჩაიდო ინვესტიცია და ვითარდება ეს და ალბათ მეწარმეობის განვითარების სააგენტოს მხრიდან უკეთესი იქნებოდა, რომ შეირჩეს შემდგომში გასავითარებელი დარგები. თუმცა ნუ საბაზრო ეკონომიკა ცოტა სხვას გვეუბნება ალბათ, მაგრამ რახან მეწარმეობის თქვა დახმარებაზეა ლაპარაკი, ალბათ უკეთესი იქნებოდა, მე ესე ვფიქრობ. ეს ძალიან სწორი მომენტია. ამ შემთხვევაში ეს არის უბრალოდ სახელმწიფოს პოლიტიკა, რომ ამ განსაზღვროს თუ რა მიმართულებებია კონკურენტუნარიანიც, ეფექტურიც და სახელმწიფო ინტერესებში რა ჟდება. ეს არის ნიშნავს, რომ ხოლმე ხელი შეეშლება, უბრალოდ სახელმწიფო ამ მიმართულებით იღებს თავის თავზე გარკვეულ პასუხისგებლობას და ხარდაჭერას. როგორც მაგალითად დღეს არის ლოჯისტიკური სატრანსპორტო, დღეს როგორც არის პრიორიტეტი მაგალითად ტურიზმი, რატო? იმიტომ რომ ამის შესაძლებლობები არის და ეფექტს უცბად შეძლება შედეგად მაკროეკონომიკურსაც და მიკროეკონომიკურს, ფინანსურსაც და ასე შემდეგ. ქავდონ ილია გვერდება ახლა ბატონ ზურა სანათქვენთან გადმოვალთ. ქავდონ ილია, მოგესალმებით. მოგესალმებით. გილოცავთ გიორგობას და პირველ რიგში რა თქმა უნდა მინდა კითხოთ, როგორ მიდის თქვენი ბიზნესი? მეც ყველას ულოცავ გიორგობას, გილოცავთ თქვენ. ჩვენი ბიზნესი მშენებლობის ეტაპზე ვართ, ვაშენებთ საწარმოს და ისდილობთ მოვასწროთ ვიდრე ჯერ კიდევ
არის თვილი ამინდები, რომ შენებლობა დასრულდეს. Კავდელია, მე მახსოვს ჩვენ რეალურ სივრცეში საარჩევნო პერიოდში ჰქონდა თქვენთან გადაღებული ძალიან საინტერესო მასალა და თქვენ მაშინ ჰქონდათ რაღაც კონკრეტული შენიშვნები და მოსაზრებები აი ამ პროექტებთან აწარმოეს საქართველოში ამ პროექტთან დაკავშირებით. რჩება თუ არა ძალაში ეს მოსაზრებები და თუ შეიცვალა რა მიმართულებით შეიცვალა? მე ხო მსმენდი თქვენ სტუმრებს და თქვა რომ მე ვიქნები ალბათ კრიტიკული ყველაზე მეტად. ანუ ის პრობლემები, რაც მე მაშინ ადრე ჩამოვთვალე, მე ვფიქრობ, რომ ისევ ძალაში. ანუ იგულისხმება ის, რომ გადმოცემული ქონების ღირებულება, რისი შეფასება წდება სამხარაულის ეროვნული ბიუროს ექსპერტების მიერ, მე მეჩვენება, რომ არის ცოტა არ იყოს მომატებული ვიდრე რეალური და საბაზრო, რაც შესაბამისად აი მთავრობის დადგენილების თანახმად არსებულ თანხის მასშტაბს, რომლის ინვესტიცია უნდა განხორციელდეს, გეომეტრიული პროგრესი ზრდის. მაგალითად, ჩვენ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ 1700 კვადრატული მეტრი მიწა, სიმბოლურ ერთლარიან ფასად, მაგრამ შეფასება მიწისა მოხდა 1 კვადრატულისა 20 ლარი. მაშინ როცა იმავე ტერიტორიაზე სულ რაღაც 50-ოდე მეტრის მოშორებით საბაზრო ფასი რეალურად არის 10 ლარი 1 კვადრატული მეტრი. ჩვენი საინვესტიციო თანხა გაორმაგდა იმის გამო, რომ აი ამ გადმოცემული თანხის ღირებულება კვადრატულ მეტრზე ორმაგია, ვიდრე საბაზრო ფასი გახლავთ. შეიძლება ეს იგივე კითხვა თქვა ბატონოთარს დაუსვათ და ბატონოთან გააქვთ თქვენ ამ შეკითხვაზე პასუხი, რაც გავუტანმალია თქვა. Ну, მოგახსენებთ კი ბატონო. ამ შემთხვევაში საინვესტიციო ვალდებულებები განისაზღვრება შემდეგნაირად, პატარნათელი რომ ცოტანათელი რომ ვფინოთ ამ ყველაფერს. თუ თბილისში არის ეს ქონება ამ შემთხვევაში მეწარმე უნდა აიღოს ვალდებულება და 2 წლის განმავლობაში განახორციელოს საბაზრო ფასის 6 მაგი ოდენობის ინვესტიცია, ხოლო თუ რეგიონში არის და იმისთვის რომ რეგიონებში ბიზნეს საქმიანობების ახალისება მოხდეს, უნდა აიღოს საკუთარ თავზე 4-ჯერ საბაზრო ფასის ინვესტიციის მოცულობის განხორციელების ვალდებულება. რაც შეეხება შეფასებას, ზოგადად ჩვენ ამ შემთხვევაში მიწის შეფასება ხდება სამხარაულის მიერ, ეროვნული ბიუროს მიერ. ნუ ამ ეტაპის პირველი შემთხვევაა, როდესაც ჩვენთან პირადად და მიუხედავად იმისა, რომ მეწარმე სუბიექტებს ჩვენ ხვდებით ყოველდღიურ რეჟიმში, რომ მსგავს ტიპის შენიშვნა ყოფილიყო შეფასებებთან დაკავშირებით. თუმცა ჩვენ ხა სტატისტიკის მიხედვით თუ იმჯერებთ 212 კომპანიიდან 77 არის ისეთი, რომელიც მიიღო ეს მიზა და მისთვის ეს პირობები როგორც ასეთი იყო მისაღები. თუმცა გავდოლია, თქვენ იყავით შეხვედრაზე, ქონდა შეხვედრა სააგენტოსთან და დასვით თუ არა ის საკითხები, რომელიც თქვენ გაწუხებთ ახლა? მე ასეთი კონკრეტული შეხვედრა არ მქონია, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ ეს ამ პრობლემის თაობაზე მე ბევრი ადამიანი ჩავაყენე საქმის კურსში, იმიტომ რომ მაგალითად მე მიმაჩნია, რომ სოფლად რაიონებში, რეგიონებში, როდესაც სახელმწიფო ქონება ფასდება და 4 მაგი ღირებულების ინვესტიცია არის მოთხოვნილი მეწარმისაგან, ეს შეიძლება იყოს ძალიან მძიმე ტვირთი და მიუღებელი. მაგალითად, ჩვენ ორი სხვა ობიექტი შევაფასებინეთ, ვიდრე უბრალოდ მიწას მივიღებდით, გვინდოდა რომ შენობა აგვეღო სოფელში და იმ შენობაში მოგვეწყო ჩვენი თხილის გადამამუშავებელი ქარხანა, მაგრამ ფასი იყო იმდენად მაღალი, რომ მისი 4-მაგი ოდენობა წარმოუდგენელი ტვირთი იქნებოდა და ჩვენ უარისთვით იმ ობიექტს. რაც პროდუქციას გააძვირებდა ალბათ თავისთავად. არა მარტო პროდუქციას გააძვირებდა, ჩვენ ვერ შევძლებდით იმ ობიექტში 4-მაგი ოდენობის ინვესტიციის განხორციელებას. გასაგებია. გაქვთ ქავტოლია კიდე შეკითხვა? არა, იცით რა, მე ვისურვებდი, რომ ეს პროგრამა ყოფილიყო უფრო მოქნილი, განსაკუთრებით სოფლებში არსებული სახელმწიფო ქონების მიმართ. იმიტომ რომ თუ ამ პროგრამით არ მოხდება ამ ქონების, ასე ვთქვათ, მოცვა და ეს ქონება არ იქნება მომავალში გამოყენებული სამეწარმეო მიზნებისათვის, ამ ქონებას ეს განადგურება და დაჩანაგება და ის არავის არ გამოადგება და მე ვისურვებდი, რომ ყოფილიყო შესაძლებელი თუნდაც 1-მაგი ოდენობის ინვესტიციის განხორციელების შემთხვევაში ამ ქონების გადაცემისა მეწარმეებისთვის, რომ მათ იქ რაიმე საქმიანობა ყველასთვის სასარგებლო, მათ შორის
სახელმწიფოსთვის, ადგილობრივი მოსახლეობისთვის და თავად ბიზნესისთვის განეხორციელებინათ. ლია, უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ მონახეთ დრო და ჩაგვერთეთ და ჩვენ აუცილებლად მივადენებთ თვალყურს თქვენ, როგორ განავითარებთ ბიზნესს და უსათუოდ მოგიწვევთ ჩვენთან სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. ლევან, რამდენად არის შესაძლებელი, რომ 4 მაგი, ვთქვათ, საფასურის ნაცვლად იყოს, ვთქვათ, უფრო დაბალი 1, ვთქვათ, 1-ზე, ანუ მაქსიმუმ. შეიძლება იყოს 4 მაგი, 3 მაგი, 2 მაგი, 1 მაგი, 9-ვარი. რა, ის ზღვევს სახელმწიფო თავს, როცა 4 მაგს ითხოვს. არა, არა, ესენ შეხო, არ ვიცი ახლა, ნუ ალბათ პოლიტიკაზე თვითონ იტყვიან, მაგრამ მე როგორც ეკონომისტი ვიტყვი, რომ ჩემი დიდი პატივისცემის და მივხვდათ ქალბატონო ილიასადმი, სახელმწიფოს აქვს ესეთი პროგრამა, როგორც აქვს, ხო? და თუ დააკვირდებით, მან ძალიან კაი რაღაცა თქვა ერთი. სხვა ობიექტზე თქვი თუ არის, იმიტომ რომ იმდენ ინვესტიციას ვერ განახორციელებთ, ხო? იმ ობიექტის X ღირებულების 4 წელი განახორციელებთ. ამ შემთხვევაში ალბათ ჩათვალეს თავიდან საჭიროდ მიზანშეწონილად ეფექტურად რომ შესაძლებელი იყოს ამ ქონების 4 მაგის განახორციელება და იმიტომაც დათანხმდნენ აიღეს მეთემეთე სახელმწიფოს ხوار ძალით ხوار მიუწევენ იმისთვის, ხო? აქეთ გამოიჩინეს ინიციატივა. ესე შეიძლება თქვათ იყოს 2 მაგი, 1 მაგი, 9-ვარი, მაგრამ ყოველთვის იქნება გამოჩნდება ვიღაცა, რომელიც იტყვის, რომ მე არ მაქვს 4 მაგის შესაძლებლობა, 3 მაგის, 1 მაგისაც არ მაქვს და ჩემთვის იყოს 50% ამ ქონების საბაზრო ღირებულების. ასე რომ ეს საუბარი ალბათ ძალიან შორს წაგვიყვანს, ამდენი მეწარმეც გამოჩნდება, შეიძლება ყოველას ძალიან ინდივიდუალური კონდეს, მაგრამ და ასეთი მიდგომა თუ ინდივიდუალურზე გადავართ, მე ბოდიშს მევხვდი, მაგრამ ზოგადად სახელმწიფო მხრიდან, პროგრამის მხრიდან შეიძლება გარკვეული კორუფციის ელემენტებიც წარმოშვას და ასე შემდეგ. ამიტომ ჯობია, როგორც არის, არ ვიცი ახლა 4 მაგი უნდა იყოს თუ 7 მაგი, მაგრამ როგორც არის რაღაცა დაწესებული ფორმა, რაღაცა გათვლის ალბათ ეს ემყარება. ხო, მიგვიწევს. თუ გაამრავლებს შემთხვევებს, როცა ადამიანი თუ დაიწება, თქვა 4 გახდება 2. ხო, გაამრავლებს შემთხვევებს და უფრო მეტი ადამიანი. მაგრამ არ შეიძლება ყოველთვის ეფექტური იქნება. არ ვიცი. ხო, ეს არ არის ამ შემთხვევაში. ქალბატონ ლიას უფრო შენიშნები ჰქონდა ალბათ შეფასების კომპონენტთან ვიდრე კოეფიციენტთან დაკავშირებით. არა, არა, კომპოეფიციენტზეც თქვა რომ 4-4, 4 მაგი ცოტა რთული იყო. კი, ბატონო. კოეფიციენტზეც თქვა, მაგრამ აი როგორც ბატონ ლეონმა აღნიშნა, არსებობს პროგრამა, ჩვენ მაქსიმალურად მოქნილი პროგრამა გვაქვს. ანუ ვალდებულებით ხასიათი იმას რომ მეწარმე მაიღოს სახელმწიფოს მხრიდან მიწა არ არის, ანუ მას შეუძლია რომ ფიზიკური პირისგან, კერძო პირისგან შეიძინოს მიწა, ან კონდეს უკვე საკუთრ ბოში მიწა და შენობა. ბოდიში, აი თქვენ ძალიან კაი რაღაცა ახსენეთ ახლა რა. და ქალბატონო ლეონ თქვა რომ გვერდზე იყიდება ათლარად. ხო? აა მას შეუძლია ათლარად იყიდოს ასეთ შემთხვევაში. რა თქმა უნდა და ჩვენ დღეის დგომარეობით ანუ სესხის თანხით ფიზიკური პირისგან მიწის შეძენა როგორც ასეთი დაშვებული არის და შესაბამისად შეუძლია მეწარმე საერთოდ არის სარგებლო სახელმწიფო მხარდაჭერის კომპონენტით. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ 212-დან 77 მეწარმე სუბიექტი არის ისეთი რომელმაც მიიღო სახელმწიფოსგან მიწა ერთხლარად სიმბოლურ ფასად და რომელმაც საკუთარ თავზე აიღო ეს რისკი და შემდეგი 2 წლის განმავლობაში განახორციელებს ამ ინვესტიციას და არანაირი მოდი ესე ვთქვა პრეტენზია ამ კომპონენტის მიმართ ნამდვილად არ აქვს და კიდევ ერთი საკითხი რატომ 4 მაგი ინვესტიცია რატომ 6 მაგი ინვესტიცია და რატომ საინვესტიციო ვალდებულება აქ არის ძალიან მარტივი მიზეზი ეს არის სახელმწიფო საკუთრებაში არსებული სახელმწიფო ბალანსი არის ებული მისები და ჩვენ როდესაც ამას გადავცემთ კერძო სექტორზე, ჩვენ გვინდა რომ კერძო სექტორმა გამოიჩინოს რაღაც ჩართულობა, შინაგანი мотиваცია იმისა, რომ შემდგომში მან მართლაც განახორციელოს ამ სახელმწიფო ბალანსზე არსებულ მიწაზე ინვესტიცია და შექმნას დამატებით ღირებულება და გამართოს უყოფილი საწარმოო პროცესი, მოდი ესე ვთქვა. გასაგებია. გარკვეულწილად მათ ჩართულობის უზრუნველსაყოფადაც არის შექმნილი ეს მექანიზმი. და პასუხისმგებლობის გაზრდის ალბათ გასაგებია. აბა რა. ახლა ჩვენ მეორე შემთხვევას გამიხილავთ, ბატონი ზაზა შემთხვევას, ეს ის არ არის, როცა სტარტაპი პირიქით ადამიანს უკვე ჰქონდა თავისი საწარმო და ნახოთ ახლა პატარა ვიდეო რომელიც ჩვენ მოამზადეთ და შემდეგ რა თქმა უნდა კითხვებით გადავალ ბატონ ზაზასთან. დავიწყეთ წარმოება 2013-ში და ეტაპობრივად მოვახდინეთ დანადგარების და ალიბების, ეგრეთ წოდებული პრესფორმების დამატება და მოდერნიზება. ჩვენ ვიყავით განვითარების იმ ეტაპზე, რომ დამატებითი სახსრების ინვესტიცია და აქტივები არ გვაძლევდა საშუალებას, რომ ბანკიდან დამატებითი სესხი აგვეღო. აწარმოეს საქართველოს დახმარებით, შევისყიდეთ დანადგარი, შევისყიდეთ ალიბები, შევისყიდეთ სპეციალური რობოტები, რომელიც ემსახურება აი ამ პროდუქციის წარმოებას. თვეში ჩვენ დაახლოებით შეგვიძლია 1 000 000 ერთეული შესაფუთი მასალები ვაწარმოოთ. ანუ აღნიშნული წარმოება
დამაკმაყოფილებელია ქართული ბაზრისთვის და ჩვენ ფაქტიურად ეტაპობრივად ვანაცვლებთ იმპორტს. ანუ როგორც ჩვენ ახლა ნახეთ, ქართული ბაზრისთვის 1 მილიონი ერთეული არის საკმარისი. ხვალ რომ მონახოთ ადგილი ბაზარზე, სადაც იქნება თქვათ მოთხოვნილება თქვენს პროდუქციაზე. დაგჭირდებათ დახმარება ისევ და ისევ დამატება აწარმოებს საქართველოსდან, თუ თქვათ შეძლებთ რაიმე სხვა კუთხით მოპოვებას ინვესტიციების. გამარჯობათ, პირველ რიგში ულოცავ ყველას გიორგობის დღესასწაულს, მადლობა მოწვევისთვის. რაც ეხება წარმადობის გაზრდას, როგორც აღნიშნე, მილიონი ერთეულის წარმოება შეგვიძლია. ხვალ მომავალში ჩვენ რა თქმა უნდა ვფიქრობთ გაზრდაზე და არა მარტო წარმადობის, არამედ ასორტიმენტის გაზრდაზე, იმიტომ რომ ნებისმიერი საწარმო ცოცხალი ორგანიზმია და ბაზარი განვითარებადია ნამდვილად. ჩვენ ხშირად საწარმოდგება გაუთვალისწინებელი, თქვათ საჭიროების წინაშე, რომ ასორტიმენტი გაზარდოს, იმიტომ რომ ბაზარზე იცვლება მოთხოვნები, იცვლება ტევადობა, იცვლება დიზაინი და ასე შემდეგ. და რა თქმა უნდა, თუ კი იქნება პროგრამა და პროექტი გაგრძელდება აწარმოებს საქართველოსი, ჩვენ გამოვიყენებთ ამ შესაძლებლობას და კიდევ მიმართავთ, რომ თქვათ გამოვიყენოთ ეს დახმარება. აღნიშნული რაც სიუჟეტში იყო, ზოგადად მინდა რომ მადლობა გადავხადო აწარმოებს საქართველოს მენეჯმენტს, ზოგადად ამ პროგრამას. და მართლა რომ არა ეს პროგრამა, ჩვენ ვერ მოახერხებდით ასორტიმენტში იმ პროდუქციის დამატებას, რაც დავამატეთ მათი დახმარებით. ეს არის თანამედროვე ტექნოლოგია, ფაქტობრივად ბოლო სიტყვა არის. IML ტექნოლოგია ქვია, ანუ in-mold labeling-ია და ჩამოსხმა ხდება, ჩამოსხმა და ეტიკეტირება ხდება ერთდროულად შესაბუთი მასალების. ეს რასაც ყოველთვის უკვეთავდნენ თქვა სხვა ქვეყნებში, იმიტომ რომ ძირითადად საქართველოში ძალიან მშვიდად. კი ბატონო, ჩვენი კონკურენტული უპირატესობა სწორედ ამაშია, რომ ჩვენ ერთადერთი კომპანია ვართ ბაზარზე, რომელიც აღნიშნულ პროდუქციას ვაწარმოებთ. ჩვენი ფასი და ხარისხი არის ბაზარზე მოთხოვნის შესაბამისი და კონკურენტული. თვითონ საქართველოს ბაზარზე თქვენ შეგიძლიათ, უფრო ზუსტად შეიძლება არსებობდეს მოთხოვნა გაიზარდოს თქვენზე, არის აი პერსპექტივა, შეიძლება ეს მოხდეს? რა თქმა უნდა, ზოგადად იგივე სოფლის მეურნეობის პროგრამებში და პროექტების დახმარებით ჩვენი ძირითადი მოხმარებლები არიან გადამამუშავებელი საწარმოები. რაც მეტი გადამამუშავებელი საწარმო შეიქმნება, ეს ნიშნავს, რომ მით მეტი პოტენციური კლიენტი ჩდება ბაზარზე და ბოლო პერიოდში ბევრი გადამამუშავებელი საწარმო გაიხსნა, რომელიც ავტომატურად ჩვენი კლიენტი ხდება. ჩვენ ეტაპობრივად ვზდით ჩვენი ბაზრის წილს და როგორც აღნიშნე, ვანაცვლებთ იმპორტს. ფასით ხართ თქვა? ჩვენი კონკურენტული უპირატესობა არის ფასი, ხარისხი, მიწოდების სისწრაფე და რაც მნიშვნელოვანი არის ძალიან, როდესაც ადგილობრივი გადამამუშავებელი საწარმოები უკვეთავენ თქვათ თურქეთში და სხვა ქვეყნებში, იქ არის კონკრეტული შეზღუდვები რაოდენობებთან დაკავშირებით. ანუ მინიმალური პარტია არის გარკვეული რაოდენობა. ამ გარკვეულ რაოდენობას თქვათ შეიძლება იყოს 100,000 ერთეული, ან 200,000 ერთეული მინიმალური. ჭირდება ინვესტირება, თანხის გაჩერება და ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ვართ მოკნილები. ჩვენ შეგვიძლია მივაწოდოთ 100 ცალიდან დაწყებული 100,000-მდე. ანუ ძალიან კარგ კომფორტულად ზნობენ მეწარმეები. ამ გადაზიდვების ხარჯებიც რა თქმა უნდა აყოლებს. იგივე სასაწყობო ფართები ავიღოთ. იმ ჩამოტანილ რაოდენობას შეიძლება დასაწყობება და ჩვენ შემთხვევაში ხდება მიწოდება სურვილის მიხედვით რა რაოდენობაც უნდა იყოს. ძალიან დიდი მადლობა. რა თქმა უნდა შეიძლება, ნება. შეიძლება მე. კი ბატონო, კი ბატონო. აი ნინოს კითხავს, ცოტა შევატრიალებდი და ცოტა შეიძლება პროვოკაციულად ჟღერდეს. აი თქვენი გეგმით, თქვენი სტრატეგიით რა პერიოდში შეიძლება დადგეს? როგორ გეგმავთ თქვენ, თუ როგორ გაქვთ განწერილი? საწარმო ისე ფეხზე, რომ სახელმწიფოს დახმარება არ დაგჭირდეთ. იმიტომ რომ მოდმევად ხო არ შეიძლება, რომ სახელმწიფოს დახმარების ხარდაჭერის შეწევნის იმედად ვიყოთ. კარგი კითხვაა, მადლობთ. ზუსტად ამ საკითხთან მინდოდა დაკავშირებით მინდოდა ორი სიტყვა მეთქვა. ზოგადად რა თქმა უნდა სასურველია, რომ რაც სწრაფად საწარმო შეძლებს თავისი რესურსებით, თქვა, რეინვესტირება გააკეთოს და განვითარდეს ასორტიმენტი, გაზარდოს, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ჩვენი ბაზარი არის
გარკვეულწილად შეზღუდული, პატარა ერთი. Ძალიან დიდია კონკურენცია და ორი სიტყვით მინდა რომ ჩვენ პრობლემებზე ვისაუბრო, თუ შეიძლება ვთქვა, მე მინდა პირიქით პრობლემებზე სასაუბრო. მე მინდა თქვენ რაც აღნიშნეთ ქავატონინო, ერთ-ერთი უდიდესი პრობლემა და ალბათ ყველა მეწარმე დამეთანხმება არის ცოდნა და პროფესიონალიზმი, რასაც შევეჯახეთ ჩვენ, ეს აღნიშნე პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზეც და ეს არ არის თქვათ არ გამომდინარეობს თქვათ მარტო აწარმოეს საქართველოს პროექტის საქმე არ არის, ეს ზოგადად ქვეყნის პრობლემა და რაღაცა პოლიტიკის და სისტემური მიდგომა ჭირდება. იმიტომ რომ ძირითადად დღეს ძალიან დიდი კონკურენცია და ჩვენ ვეჯახებით მრავალმილიონიან ბაზრებს. ჩვენ მეზობლებს რო გადავხედოთ თუნდაც და თქვენ რაც აღნიშნეთ ახლა იმ კითხვას პასუხობ, ძალიან დიდი დახმარებები არსებობს იგივე აი ამ დიდ ბაზრებზე, სადაც განუსაზღვრელია თქვათ თვითონ ადგილობრივი მოხმარება და პოპულაცია იმდენი, რომ შესაბამის შესაბუთ მასალას ბევრს მოიხმარენ. რო აღარ აღნიშნოთ მათ მიერ განხორციელებული ექსპორტი, ანუ ერთი რაც მინდა რომ ვისურვო და ვთქვათ ზოგადად თუ იქნება შესაძლებელი მომავალში გაითვალისწინონ, სასურველია რომ არაორწლიანი იყოს თქვათ ეს ამ ეტაპზე ვიძახი რა თქმა უნდა და იყოს გრძელვადიანი, იმიტომ რომ ჩვენ კონკურენცია რო გაუწიოთ, მაგალითად ჩვენ მეზობლად, ჩვენ შესწავლილი გვაქვს თქვათ ყავს პარტნიორები ევროპაშიც, თურქეთშიც, ჩინეთშიც და ვიცით კონკრეტულად თქვათ რა პროგრამები არსებობს. არსებობს პროგრამები, რომელიც არის 30 წლიანი, რომელიც არის ძალიან დაბალ პროცენტიანი და გრძელვადიანი. ანუ ვფიქრობ, რომ ეს უფრო ეფექტიანი იქნებოდა. ბატონო, შეგიძლიათ თქვათ დაუდასტუროთ, ან თქვენ როგორ ფიქრობთ, აი თქვენ როგორც სააგენტოს ხელმძღვანელი, არის თუ არა შანსი, რომ არა ორ წელიწადში იწურებოდეს ადა თქვათ პროექტის, არამედ მართლაც რაღაც გრძელვადაზე გაიწეროს? ამოთ ესე ვთქვა, დღის მდგომარეობის სახელმწიფო მხარდაჭერის მექანიზმები რაც არსებობს, ნუ სოფლის მეურნეობის მიმართულებით მაგალითად, რომელიც ორ წელზე მეტი ხნის განმავლობაში ან შეღავათიანი აგროკრედიტის შემთხვევაში რო თუ გამიხილავთ, ორ წელზე მეტი პერიოდის განმავლობაში მიყვებიან თანამონაწილეობაში, მაგრამ ეს ეკონომიკური სექტორის შესაბამისად ხდება, იმიტომ რომ რისკები გაცილებით უფრო მაღალი არის. სამრეწველო სექტორში დღის მდგომარეობით ჩვენ რა ფორმაციას გვაქვს ამ თვალსაზრისით, ეს არის საერთაშორისო წარმატებული პრაქტიკებიდან მიღებული, რომელიც მორგებული არის ქართულ რეალობას. დღის მდგომარეობით რაც აჩვენებს ჩვენი პროგრამის მიმდინარეობის სტატისტიკა არის ის, რომ კერძოდ რომელი ქვეყნის პრაქტიკაზე საუბარია? არის ძალიან ბევრი ქვეყანაში, აქ არის ირლანდიის მაგალითი, აქ არის ბალტიისპირეთის ქვეყნების მაგალითი, აქ არის სინგაპურის მაგალითი იგივე, რომლებაც რაღაც უფრო დიდი ხნის წინ წამოიწყეს კერძო სექტორის მხარდაჭერის მიმართულებით მსგავსი ტიპის პროგრამები და ეს არის მათი ანალოგი წარმატებული, რომელიც ქართულ რეალობაში დაინერგა. მაგრამ იყო იქ გათვალისწინებული სწორედ ის, რომ საქართველოს ბაზარი არის ძალიან მცირე. მოგახსენებთ, კი ბატონო, საქართველოს ბაზარი არის ძალიან მცირე, თუმცა აქ არის ერთი მომენტი, რომ ჩვენი პროდუქციით და ჩვენი პროექტის ბენეფიციარები არ შემოიფარგლებია მხოლოდ საქართველოს ბაზრით, მოდი ესე ვთქვათ. და მე აი აქ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ სახელმწიფო მხარდაჭერის პროგრამების და მათ შორის აწარმოების საქართველოს პროგრამის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიღწევა არის ის, რომ ზუსტად აი ბატონი კახას მსგავსი ადამიანები, ბატონი ზაზას მსგავსი ადამიანები და დანარჩენი, მოდი ესე ვთქვათ, 210 მეწარმეს ობიექტი, რომლებიც ისარგებლეს ამ პროგრამით და მოახდინეს საკუთარი იდეების მატერიალიზაცია, დღეს საქართველოსში დაამტკიცეს ის, რომ ქართულ რეალობაში და ქართულ წიაღში არის შესაძლებელი იწარმოოს მაღალი ხარისხის ევროპული სტანდარტების პროდუქცია, რასაც მოწმობს ის ფაქტი, რომ ბევრი ჩვენი ბენეფიციარი უკვე ექსპორტზე არის ორიენტირებული. იგივე წარმოდგენილი ორი კომპანიიდან მზად არიან, რომ ექსპორტზეც გაიტანოს პროდუქცია. ჩვენ ყავს ბენეფიციარები, რომლებიც 100%-ით ახდენენ ექსპორტს დასავლეთ ევროპის ბაზრებზე. ამას თავისით მიაღწიეს რა თქმა უნდა, თქვენც დაეხმარეთ. ჩვენ დავეხმარეთ, ნუ საერთაშორისო პარტნიორების მოძიებაში, გამოფენებში მონაწილეობის თვალსაზრისით, თუმცა ხარისხის და ფასის კორელაცია ამ შემთხვევაში პროდუქციასთან მიმართებაში, რომელსაც ისინი აწარმოებენ, გახდა ზუსტად საქართველოში წარმოებული პროდუქციისთვის ფარდობითი უპირატესი ნიშის მოპოვების საფუძველი ევროპულ ბაზარზე, რითაც მათ მოახერხეს აი ჩინელი მიმწოდებლების ჩანაცვლება დასავლეთ ევროპის ბაზარზე, რაც საკმაოდ ისეთი განაცხადია. თუ შეიძლება ჩავერთვები და ვამატებრო, ჩვენც ამ ეტაპზე ვაწარმოებთ მოლაპარაკებას ერთ-ერთმა დანიურმა კომპანიამ, გამოთქვა სურვილი და ინტერესი ჩვენი პროდუქციის მიმართ, ჩვენ ყავს ჩინელი პარტნიორები, რომლებმაც გამოფენაზე წაიღეს ჩვენი პროდუქცია და შედეგად მოხდა დაკავშირება და მოლაპარაკებას ვაწარმოებთ და
ძალიან გვინდა რომ შევქმნათ პრეცედენტი ჩვენი პროდუქციის ექსპორტზე გატანის ამ საკითხზე ვმუშაობთ ნამდვილად. ძალიან მინდა წარმატებები ვისურვოთ ეს მართლაც რაღაც საოცრებას გასვლევან მე ერთი წუთი უნდა მოგცე ფინალს საოცრებას შესაფასებლად იმიტომ რომ ჩემთვის ეს ღეს როგორ ზღაპარი რომ ჩვენ შეგვიძლია რაიმეში მაინც ვთქვათ ჩინურ პროდუქციას გაუწიოთ კონკურენცია ნუ ყოველში ამ ბაზარზე შევიდეთ არ ვიცი ძალიან ძიმე თემა იმიტომ რომ როგორც წესი ისინი ფასით ყოველთვის გვიგებენ ხოლმე რაც ახლა ჩემი გულში აი ეს ფოთაშორის ეს მაგალითი რაც აღენიშნა ვერ მოგვი თუ სწორად იქნება ყველაფერი ორგანიზებული ვერ მოგვიგებენ ერთი ტრანსპორტირებასთან და ლოჯისტიკასთან დაკავშირებული ხარჯების გამო მე მხედველობაში მაქვს ევროპის ბაზარი მეორე ევროპის ბაზარზე აი ბოლო ცოტა ხნის წინ გაფორმებული თავისუფალი საოჭრო ხელშეკრულების მოგვიგებთ რა თქვა პირობებიდან გამომდინარე და თუ ხარისხი და ასორტიმენტის შესაბამისია რატომაც არა შესაძლებელია ეს და არა თუ შესაძლებელია თეორიულად შეგავთ, არამედ აგერ არის ორი ადამიანი, რომელიც ამას ამბობს. მე უბრალოდ აი ზუსტად ასეთი მაგალითებიდან გამომდინარე და ამის შესაძლებლობებიდან გამომდინარე, მე შინაგანად უბრალოდ არ ვარ მოხრე, რომ სახელმწიფოს მუდმივად ვიყოთ სახელმწიფოს დამხმარებაზე დამოკიდებული. თუნდაც იმიტომ, რომ ბოდიში ცოტა არ გამიგოთ, მაგრამ თქვენ მიიღეთ დახმარება, მოდი ახლა სხვა მიიღოს. ბატონო, იმიტომ რომ ამის მსურველი და პოტენციალი ამისი ბევრია, ასე რომ სახელმწიფოს ფუნქცია ზუსტად ეს არის, რაც უკვე მოხდა ჩემის აზრით, რომ დადგა ჯანსაღი სტრუქტურა ფეხზე, გაიარა, მიაკაკუნა რაღაც ბაზრებს ყველთა ხელი მოიგო. თუმცა ეს ორმხრივია, ერთს დახმარება, ერთს დავატებს და უნდა გავიდეთ თვითონ მეორე თემაა კიდე ეთერში. წლების განმავლობაში და მეც ასე ვთქვათ არ ვეხმარები სახელმწიფოს, მაგრამ ჩემი ფინანსური რა თქმა უნდა ხმარები, როცა გადასახადები დავისაცხადია და როცა ასაკმეთ დავაძლიერებს, რომელიც ძალიან დახმარებას მე ძალიან მნიშვნელოვანია. ერთს დავამატებ, რომ ჩემი აზრით ძალიან კარგი საქმე კეთდება და მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქმის პირადად ჩვენ საწარმოს. უბრალოდ ჩემი აზრით კარგი იქნება და უფრო ეფექტური იქნება, უკეთესი იქნება, თქვათ, კერძო სექტორში და სახელმწიფოსაც დახარჯული ფული არა მარტო თქვათ დაიხარჯოს, თქვათ, როცა შემოძის დანადგარები, უნდა დაიხარჯოს გარკვეული პროცენტი ცოდნაში. რამდენიმე ადამიანი მაინც უნდა მიყვეს აი ამ თქვათ დაფინანსებას, რომ აუცილებელი პირობა უნდა იყოს, რომ მომზადდეს თუნდაც ევროპაში, ან ჩამოიყვანოთ აქ ექსპერტები და გადავამზადოთ ხალხი, რომ ეფექტური იყოს ამ დანადგარების და ტექნოლოგიების ოპერირება. აბსოლუტურად გეთანხმებით, ყველა სფეროში ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანები, რომლებიც დაატრენიგებენ იმ ადამიანებს, რომელსაც შეუძლიათ რომ გახდნენ შემდეგ უკვე დარგის სპეციალისტები. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენი პირველი ნაწილი ამოიწურა. უთარმე ძალიან ბევრი კითხვა კიდე დარჩა თქვენთან, მაგრამ ვიმედოთ. აი, მეორე ნაწილთან დაკავშირებით პატარა სტატისტიკა მინდა მოგვიყანოთ. ხალხი წარმოებს ეხება, როგორც მე ვიცი და გარდა ამა წარმოებს საქართველოსში პროგრამისა ჩვენ ვახორციელებთ ასევე მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამას, რომელიც საქართველოს რეგიონებში შეხორციელდება, ან ყველგან გარდა თბილისისა და გულისხმობს ბიზნესის წარმოებისთვის არსებულის გაფართოებისთვის საგრანტო მხარდაჭერას და ტექნიკურ მხარდაჭერასაც, ანუ თანხის და ცოდნის ერთობლივად მიწოდებას პროგრამაში მონაწილეთათვის და დღეს მდგომარეობით ჩვენ ყავს ამ პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული 2817 ზუსტად პროექტი, ანუ ეს არის 2817 ბიზნეს იდეა, რომელიც საქართველოს რეგიონებში ხორციელდება. ამ მიზნით სახელმწიფოს მხრიდან დაიხარჯა დაახლოებით 20 მილიონ ლარზე მეტი. ეს 2817 ბიზნესი საქართველოს რეგიონებში ქმნის 4500-ზე მეტ ახალ სამუშაო ადგილს. და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არის და თქვენი პროგრამის მეორე ნაწილს ეხება, ეს არის ის, რომ 2817 დაფინანსებული პროექტებიდან 40% არიან ზუსტად ქალბატონი მეწარმეები, იქიდან გამომდინარე, რომ შერჩევის კრიტერიუმებში ჩვენ პრიორიტეტს ვანიჭებდით ქალბატონ მეწარმეებს. მე მინდა გითხრათ, ქალები ბუნებით მეწარმეები არიან, იმიტომ რომ ისინი ყველა შემთხვევაში აწარმოებენ ყველაფერ სახლში, საკუთარ ოჯახში, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ მათ ძალიან დიდი შანსები აქვთ. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით.